მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია უკვე ყოველკვირეული გადაცემა რეზიუმე, რომელიც პალიტრის არხზე ყოველ პარასკევს 19 საათსა და 30 წუთზე გავა. დღეს თქვენ გადაცემაში ნახავთ. თინა ხიდაშელი მაპისათვის იბრძოლებს რა სტრატეგია აქვს საქართველოს ისტორიაში პირველ ქალ თავდაცვის მინისტრს და დანიშნიდან მცირე ხანში გამართული საერთაშორისო ვიზიტების შედეგები. საქართველოს თავდაცვის უწყების ახალი ხელმძღვანელი რეზიუმეს კითხვებს უპასუხებს. სწორია თუ არა ეროვნული ბანკის მიერ წარმოებული პოლიტიკა? გიორგი ცუცქირიძე, ბანკების ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი, 2030-ის ექსპერტი ნოდარ ჭიჭინაძე და იურისტი ლევან ალაფიშვილი. პროფესიონალების აზრი იყო თუ არა გიორგი ქადაკიძე დასაჭერი და ემუქრება თუ არა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას საფრთხე. ხელისუფლება და ოპოზიცია, საზოგადოების წარმომადგენლები და ექსპერტები, მზად არის თუ არა ქვეყანა მარიხუანას დეკრიმინალიზაციის პროცესის დასაწყებად? რას ფიქრობს ხალხი? აშა სა მივესალმები პირველ რიგს, გამარჯობა თქვენ. გამარჯობა მე რა მივესალმები ჩვენს აუდიტორიას და თქვენს მაყურებელს. თქვა მაყურებლებს რომ ჩვენ დღეიდან გვეყოლება ახალი ფორმატით აუდიტორიას და მე და თქვენს მოგესალმოთ. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გავდოთინა თქვენთან დავიწყებ საუბარს მე თან გავწუ მოკი კითხვით, იმიტომ რომ ერთი თვია უკვე ხართ თქვენ თავდაცვის მინისტრი და მაინტერესებს ჯარისკაცულ თემებში ამდენად გაიგო, მაგრამ და ტანკს და ბრონი ტრანსპორტი როს დასხოვებთ უკვე ერთმანეთს. მადლობთ მსუბუქი შეკითხვისთვის. ამ ტანკსაბრონე ტრანსპორტიორს მანამდე ვასხოვებ ისე როგორც მანქანას და ტანკს ერთმანეთისგან, ისე რომ ეგ პრობლემა არ არის. მე საბჭოთა ბავშვი ვარ, არ დაგავიწყოთ. აჰა, ესე გიყვარდათ ასეთი თემები. კი ბატონო, მაინტერესებს რა დაინახეთ, მას უფრო სერიოზულად რო ვისაუბროთ, რა დაინახეთ ამ ერთვის განმავლობაში თავდაცვაში? რა არის შესაძლებელი თქვენი აზრით? შესაძლებელი ცოტა ისეთი მძიმე სიტყვა, ასე არ დავიწყებდი მაინც და მაინც, მაგრამ როგორც ისეი ჩვენი წინამორბედები ამბობდნენ, გასაკეთებელი კიდევ ბევრია. აი, შეგიძლიათ კონკრეტულად? პრობლემები ძალიან ბევრია. ამ პრობლემების უდიდესი ნაწილი შეგვიძლია ორ ჯგუფად, უფრო სწორედ მიზეზები ამ პრობლემების შეგვიძლია ორ ჯგუფად გავყოთ. პირველი ეს არის იმ ტიპის საბიუჯეტო რესურსების პირობებში, რომელიც საქართველოს აქვს, შესაძლებლობები, რომელიც სამწუხაროდ არ ემთხვევა ჩვენს სურვილებს, მოთხოვნილებებს, ნატოსთან აბსოლუტური თავსებადობის მიღწევას. და მეორე კატეგორიის პრობლემები, ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობის ქონება, რომელიც თავდაცვის ბიუჯეტით არის შეძენილი და რომელიც არაფერს თავდაცვის სამინისტროს არ ჭირდება წინა ხელისუფლების პირობებში. მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ თავდაცვის სამინისტროს საკუთრებაში არის ერთი რაღაცა, არ ვიცი რა ქვია, არავინ არ ვიცი რა ქვია და რა არის. უბრალოდ რა არის ვიცით, რა ქვია არ ვიცით. რომელში ძალიან ბევრი ფული აკადახტილი, რამდენიმე ათეული მილიონი და რომელსაც ერთადერთი ფუნქცია დანიშნულება ჰქონდა, რომ ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციისთვის უნდა მოესმინა, ეყურებინა და სრულ მასშტაბიანი. ხო, აი მოსასმენი აპარატიც არ არის, ამიტომ ვერ გეუბნებით რა არის, არ ვიცით თქო, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა, ну აი ამ სტუდიის ხელა რაღაცა, რომელიც შედგება ბევრი კომპონენტისგან და იმიტომ შედგება ამ ბევრი კომპონენტისგან, რომ ეს უნდა მიიტანო ფიზიკურად დააყენო იქ, რომელი წერტილის სრული მონიტორებით გინდა და მე ის უსმენს კიდევაც, უყურებს კიდევაც, იწერს კიდევაც და ნუ ყველაფერს აკეთებს, ხედავს. ეხა ფიქრობთ რა უყოთ ამა? ხო, არა, გაყიდვა მინდა. მაგრამ ის და მიყიდვა არ ვიცი. ეს არის მხოლოდ ერთი. ეს არის მხოლოდ ერთი ნივთი, ასე ვთქვათ, და ასეთი არის ძალიან ბევრი. ასეთი ტიპის პრობლემები, უსარგებლო ნივთები, რომელიც ну აი აბსოლუტურად გაუგებარია, თუმცა იხსნება, რატო იყო, ხო, ახლა როგორც ამ შემთხვევაში ახსნა არის, რატო მიყიდეს, ასევე სხვა შემთხვევებში შეგიძლიათ დაინახოთ, რომ ვიღაცას რაღაცა ჰქონდა, გასაყიდი ჰქონდა და ამიტომ მიყიდა რა თავდაცვა, მე ხა დიდი ამბავი ჭირდებოდა თუ არ ჭირდებოდა. ესეთი ამბები ცოტა თქვენ მაწინამორბედებმა რატო არ ვიფიქრეს მათ გაყიდვაზე? ესეც ძალიან ინტერესაა. არა, იფიქრეს, ეს არ არის სიმართლე, ბევრჯერ იფიქრეს კი არა და უფრო სწორედ იმოქმედეს კიდევაც, მაგრამ ნუ არ მგონია, ის ისეთი ფასიანია, რომ არ მგონია ვინმე მისი ყიდოს ხება და სამყაროში ვის ჭირდება. თულა წარმოსადგენია ასეთი პარანოიკული მოთხოვნილებების მქონე სახელმწიფო იპოვა, რომელიც ასეთ რაღაცას იყიდის. კი ბატონო, თვითონ სტრუქტურაში რაიმე ცვლილებას თუ გეგმავთ? მაგალითად, კი, ჩვენ დავიწყეთ უკვე პირველი ეტაპი ცვლილებების. მე ადრესს ვქმ მინდია ჯანელიძის დროს დაწყებული იყო სამინისტროში რეორგანიზაცია, რომელიც ვერ დასრულდა და მე ბუნებრივად გავაგრძელე ეს პროცესი. ნუ ერთ-ერთი მაგალითად შემიძლია გითხრათ, ახალი დეპარტამენტი, ორი ახალი დეპარტამენტი, რომელიც შევქმნით,
გუშინ თუ დღეს ფორმალურად არ ვიცი, ამ ძალაში დღეს უნდა დღეს შევიდა თუ გუშინ არ ვიცი ცვლილება. ერთი ეს არის დაჭრილი საომარი მოქმედებების დროს დაჭრილი მეომრების დეპარტამენტი. ამაზე მე როდესაც ვისაუბრე გამაკრიტიკა ერთ-ერთმა წინის წინამორბედმა ჩემმა, რომელმაც თქვა, რომ აი ესე სპონტანურად იღებს გადაწყვეტილებებსო და უცბათო დაჭრილჯარის კაცებს შეხვდაო და მერე გამოვიდა და თქვა, რომ ცალკე დეპარტამენტს შევქმნიო და ამას ხალხთან თინა ფიქრი ჭირდებაო. ის გასაგონადაც მინდა ვთქვა და ზოგადადაც ეს თემა მნიშვნელოვანია, რომ ეს არ არის სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილება, ეს არის რეკომენდაცია, რომელიც ძალიან ბევრი წელია თავდაცვის სამინისტროს საერთაშორისო ჩვენი საერთაშორისო მხარდამჭერებისგან, ექსპერტებისგან ქონდა გამომდინარე პრობლემის მასშტაბურობიდან. მაგრამ დღემდე ეს ვერ გაკეთდა და ჩვენ აი ხეთ დღეს თუ გუშინ შევქმნით ეს დეპარტამენტი, რომელსაც ერთ-ერთი ფუნქცია ექნება, რომ ამ ადამიანების ჩაიბაროს ამ ადამიანების საკითხები მთლიანად. აქამდე მთელ ამ ხელა უწყებაში, რომელსაც რამდენიმე ათასი ადამიანი მუშაობს, მხოლოდ ერთი ადამიანი მინისტრის მრჩეველი, სრულიად ფანტასტიკური ბიჭი, მართლა ძალიან მაღალი კვალიფიკაციის პროფესიონალი, მაგრამ მაინც ერთი წალი ადამიანი დაჭრილია და ამას ახლა ცალკე დეპარტამენტი იქნება, რომელიც დაჭრილებს მათი ოჯახის წევრების პრობლემებს და ამ შემდეგ მიხედავს. მეორე ახალი დეპარტამენტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ეს არის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი, რაც ასევე არ იყო მანამდე თავდაცვის სამინისტროში და რომელსაც რამოდენიმე ფუნქცია აქვს, მათ შორის ერთ-ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული, ეს დაანუხეშად რო ვთქვა, მოლოდინების მართვა, ანუ აი ეს რაც მუდმივად გვემართებოდა და გვჭირდა, რომ ხან რაღაცა აჟდერების ხარისხი უზარმაზარ წვერვალებს იპყრობდა იმითი, რომ არიქა მაპს გვაძლევენ, არიქა ნატოში იღებენ, არიქა ამ მორიგ სიმაღლეზე ხტებით და მე აღმოჩნდებოდა, რომ ვერ ხტებით და ხო, მე პრობლემა იქნებოდა ამ პირიქით, ხო, პესიმიზმში ვარდებით, ვიზახთ რომ მაინც არაფერი ამ დეპარტამენტის ერთ-ერთი კიდევ ერთხელ ამბობ, ერთ-ერთი, მაგრამ ერთ-ერთი ფუნქცია ის იქნება სწორედ, რომ სწორი კომუნიკაცია მოხდეს საზოგადოებასთან იმისათვის, რომ აი ამ ტიპის ამოვარდნები და რაღაცა მაქსიმალისტური დამოკიდებულებები ან პესიმიზმის ან პირიქით ზედმეტი ოპტიმიზმის ხარეს არ იყოს. თუმცა ამის გარდა მას კიდევ 4-5 სხვა ასეთივე მნიშვნელობის ფუნქცია აქვს. ანუ მაგალითად გეტყვით ხო კურიოზულია, მაგრამ იურიდიული დეპარტამენტი არ იყო თავდაცვა ისრაში და შევქმნით იურიდიული დეპარტამენტი. ხო, მინდენი იურისტი მოადგილე გაქვს, მათ შორის ამაზეც გაკრიტიკებდნენ, რომ თავდაცვის მინისტრი თვითონ იურისტია და პლუს კიდევ რამდენი იურისტი მოადგილე, უსაფრთხოების სპეციალისტიც დაინიშნა მოადგილე. ხო, მაგრამ მე უსაფრთხოების სპეციალისტი არ ვთქვით, მე მითხრესო სამხედრო გამოცდილების მოადგილე არ ყავსო. მადლობა ის რომ ითხარით, დიდი ხანია ამაზე პასუხის გაცემა მინდოდა. ეს ასეთი მოთხოვნის გაჩენა, რომ თავდაცვის მინისტრმა დაინიშნოს მოადგილე, რომელიც სამხედრო საქმის სპეციალისტია, არის ყველაზე დიდი შეცდომა და ყველაზე არასწორი ხედვა და კარგად აჩვენებს იმ ადამიანების ხედვას და დამოკიდებულებას სისტემის მიმართ. ჩემი რჩეველი მოადგილე კონსულტანტი, რაც გინდა დაარქვით, ამ საქმეში არის მთელი корпуსი, რომელსაც გენერალური შტაბი ქვია და გენშტაბის უფროსი. ამიტომ არ მჭირდება სპეციალისტი, თქვა საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. მე ვთქვი, რომ მე უსაფრთხოების სპეციალისტი ვარ მე თვითონ, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ის სფერო, რომელშიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდი მე პირადად. არ მიცნობთ, მე მგონი იურისტად, რომელიც მარტო სასამართლო დარბაზში იჯდა და სხვა არაფერს იყო დაკავებული, ისევე როგორც დათო ებრალიძე, ჩემი პირველი მოადგილე პროფესიით და დიპლომით იურისტი არის, მაგრამ მთელი თავისი ცხოვრება ფინანსებში მუშაობდა და ამ ტიპის საქმიანობით იყო დაკავებული, შესაბამისად თავდაცვის სამინისტროშიც ამ მიმართულებებს შესყიდვას ფინანსებს კურირებს. ამიტომ გასაგებია ხა, თუ ადამიანს გინდა რომ თქვა რაღაც არის ცუდად, მე უამრავი რამე შეიძლება თქვა, უბრალოდ ამ უამრავი რამის თქმაში ცოტა მეტი კვალიფიკაცია რო ქონდეთ იმ ადამიანებს, ცუდი არ იქნებოდა და ხედვები არ ქონდათ 90-იან წლების მე-20 საუკუნის არამედ უყურებდნენ იმას, რაც გაჩნდა. ამას მე არ ამგონია რომ იურისტობა არის ვინმესთვის ნაკლი და პრობლემა. ადამიანს შეიძლება ქონდეს იყო ფილოლოგი განათლებით ან ექიმი და მაგალითად გიორგი კვირიკაშვილი ექიმი არის განათლებით. კი ბატონო, გასაგებია. სასწრაფოს არ ნიშნავს. საგარეო საქმეთა მინისტრს ჰყავდა ექიმი განათლება. ისე ჩვენ შორის დარჩეს, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მაგარი პროფესიის წარმომადგენლები ვართ მე და ჩემი მოადგილეები. იქიდან გამომდინარე, რასაქმიანობითაც ვართ დაკავებულები. კარგით, მე მინდა გითხოთ ამ შემთხვევაში თქვენ განაცხადეთ, რომ ყოფილ თავდაცვის მინისტრებს შეხვდებიო და როგორც პრესამ გაიგო, მხოლოდ ალასანიასთან შეხვდებით. კარგი, დაზუსტება იყო როგორც პრესამ გაიგო, მართალია. მართლა დაზუსტება, მართლა ალასანიას შეხვდებით თუ სხვებსაც შეხვდებით. ეგ ძალიან საინტერესო იყო პრესამ რო გაიგო, იმიტომ რომ დღეს დღე ვარ საიდან გაიგო ეს პრესა. არა იმიტომ რომ რამე მაქვს დასამალი, არამედ იმიტომ სწორედ რომ
ეს ცუდად გამოვიდა, რომ გამოვიდა საზოგადოებისთვის საჯარო გახდა, თითქოს მარტო ირაკლის შეხვდი და სხვა არავის არ შეხვდი, მაგალითად მე სხვა მეორე ირაკლისაც შეხვდი. ასე. ოქროაშვილი. დიახ. ასევე დათო სიხარულიძესაც შეხვდი მე და კიდევ თემზადის არა. არა, თემზადის რა თქმა უნდა არ შეხვდი. არა, მე არავის არ უბრალოდ მე მას შეხვდი ჯერ ეს ერთი, ოღონდ შეხვედრა არ დამინიშნავს, კონფერენციაზე შეხვდი. და მე მას უთხარი აბსოლუტურად პირდაპირ და ღია თქვენ კარგად მიცნობთ და იცით რომ ეხლა მე ეს რაღაც კომუნიკაციის პრობლემა. კომუნიკაციის პრობლემა არ მაქვს ადამიანებთან, მე მას უთხარი რომ მე პირველი განცხადება რაც გავაკეთე იყო სწორედ ის რომ ხელი გაუწოდე აბსოლუტურად ყველა ყოფილ მინისტრს გარდა იმათი ვინც ამ თუთა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში იმყოფებიან რომ მე მათთან ერთად მინდოდა ამ გზის გავლა და ვთქვათ მიღება იმ გამოცდილების ცოდნის, ვთქვათ ხარვეზების ცოდნის განსაკუთრებით სისტემასთან იმართება, შესაძაც მას აქვს და ის ზურგით დადგა ჩემთან, ამიტომ ხა ეს არ არის მე რამე ვინმესგან, რამეს კი არ მოვითხოვ და ვინმეს რამეს კი არ დავაძალებ, ეს არის მისი არჩევანი და ის გადაწყვეტილება შეუძლია იდგეს ზურგით მუდმივად, მე პრობლემა არ მაქვს ამასთან, მაგრამ თუ გადაწყვეტს ის რომ შეუძლია ქალ 21 საუკუნის პოლიტიკოს თავდაცვის მინისტრთან ურთიერთობა, მე მასთან ურთიერთობას დავიწყებ. რაパスოხმეი. მე მას უთხარი ჩემი პოზიცია და დავტოვე ის. კი ბატონო, გასაგებია. მინდა გითხოთ ბრიუსელში ვიზიტზე. რაიმე ახალი გზავნილები ჩამოიტანეთ იქიდან თუ ეს უბრალოდ იყო ვალდმოვალეობა, რომ თავის მესრი პირველ რიგში ბრიუსელში უნდა წასულიყო და შეხვდეს. არ მოვალეობა ამის მე არა მაქვს, არავის არ აქვს ამის მოვალეობა, ეს იყო ჩემი სურვილი, რომ ორი ანუ როდესაც ჩვენ გეგმავდით საერთაშორისო ვიზიტებს, უცხოეთ ქვეყნის გარეთ ვიზიტებს, ჩემ მქონდა, ჩემი პრიორიტეტები ასე იყო ავღანეთი პირველი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი, სადაც უნდა ჩავიდე. მადლობა უთხრა ბიჭებს, გამომხდაოდა იცოდნენ რომ თავდაცვის უწყებას ყავს მინისტრი, რომელიც ყოველდღიურად მათ გვერდში იდგება. შემდეგ იყო ნატო, იმიტომ რომ ეს არის ის ადგილი, ის წერტილი დედამიწაზე, სადაც გვინდა რომ მივიდეთ, სადამდეც გვინდა რომ მივიდეთ. ყოველ შემთხვევაში ჩემი მინისტრობის პირობებში თავდაცვის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი ეს იქნება. და ამის შემდეგ ორმხრივი ურთიერთობები, ნუ ხა ავღანეთი მთლიანად ჩვენზე იყო და ბუნებრივია დავგეგმეთ ეს ვიზიტი განხორციელდა, ჩვენ ეს ვაცნობეთ ბრიუსელს და მეორე დილით ვე მივიღეთ იქიდან თანხმობა, რომ გემდივანი მზად იყოს შეხვედრა და მიუხედავად იმისა, რომ იმ სამი კვირის განმავლობაში მას ჰქონდა შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთან, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან, მაგრამ კიდევ ერთხელ მომ მეორე დილითვე მან ეს დათყოფნა გამოხატა, რაც კარგად აჩვენებს აქ თინა ხიდაშელში არ არის საქმე ესე მაინც და მაინც, როგორც ვთქვათ ახლა უნდათ რომ წარმოაჩინონ, ეს აჩვენებს თავისთავად იმას, რომ რა მე პირადად პრობლემა არ მაქვს, ხო პოლიტიკოსი რო ხარ, პირიქით ხა პოზა შეგიძლია დაიჭირო და თქვა რა ვიცით, იმიტომ და დაასტურა რომ მე ხვდებოდა, მაგრამ სამბლოში ეს არის ჩვენი ქვეყნის მიღწევა და უბრალოდ იმ ბიჭების დამსახურება მათ შორის, რომლებიც ავღანეთში არიან, დღეს იყვნენ გუშინ და იმ 12000 ახალგაზრდას ვინც გაიარა ეს გზა. ასევე იმ რეფორმების, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ახორციელებს და იმ დამოკიდებულების, რომელსაც საქართველოს მოსახლეობიდან მომდინარეობს. არა, მე თქვენ შეხვედრაზე მკითხეთ და უბრალოდ ამას ვამბობ. კი, ხშირად ვიღებთ, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არ უნდა მივიღოთ როგორც რაღაცა გარანტირებული ამბავი, რომ ხო ხშირად ვიღებთ, ეხლა რა მოხდა კიდე ერთხელ მივიღებთ თუ ერთით ნაკლებჯერ მივიღებთ, ეს ასე არ არის სამწუხარო. არავის არაფერი დღევანდელ სამყაროში რომ გარანტირებული არ აქვს, ამას საუკეთესოდ ხედავთ უკრაინაში. კი ბატონო, ეს გასაგებია, მაგრამ თქვენ გესმით ალბათ მოსახლეობის, რომელიც მუდმივად ლაპარაკობს ნატოს კარიღია და იღავდნენ. კი, მე მესმის მოსახლეობის მხოლოდ იმიტომ, რომ სრულიად არასწორი კომუნიკაცია ქონდა ჩემი აზრით წინა ხელისუფლებას მოსახლეობასთან. მე მახსოვს 2008 წელს აგვისტოს ომის დროს მე არ ვიყავი საქართველოში და როდესაც დავბრუნდი, პირველი რაც გავიგე იყო ის, რომ სადარიან ნატოში არის კაცები, რატომ არ იბრძვიან ჩვენთან ერთად. და ეს იყო ზუსტად თავური შეცდომა, რომლითაც ყვებავდა მოსახლეობას მაშინდელი ხელისუფლება. ამიტომ ფრუსტრაცია მესმის, ამას რა თქმა უნდა ობიექტური მიზეზებიც აქვს, ხოლოს ობიექტური მიზეზებით არ არის გამოწვეული. მე ვფიქრობ, როგორც მე ვიცი ბრიუსელის, ჩემი ბრიუსელის ვიზიტი საკმაოდ კარგად გაშუქდა და შესაბამისად ვფიქრობ, რომ მოსახლეობა მიხვდა ძალიან კარგად ჩემი გზავნილის ესეთ პირდაპირობის მიზეს. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, აგარ აღფერდა სამალი არ არის ამაზე მე ბრიუსელიდანაც ვისაუბრე, როდესაც ჩვენ დავსხედით სასაუბროთ, პირველი ისი მადლობა ტექსტების და გამარჯვებას გაცვლის შემდეგ, როდესაც ვარშავაზე დავიწყეთ ბუნებრივია საუბარი, მე გენერალურ დივანს უთხარი ძალიან ღიად და ყოველგვარი კონტექსტების გარეშე, პირდაპირ ამ ტექსტში რომ მე დიპლომატი არა ვარ, მე პოლიტიკოსი ვარ, ამიტომ პირდაპირ ვლაპარაკობ, მაქვს პოლიტიკური დღესასრიგი, რომელიც ნუ ხა რაღაცა მიკი მოკიბის გარეშე, უნდა გავიაროთ და
ეს არის ის რომ ჩვენ ვითხოვთ მაპს და მაგიდაზე არაფერი სხვა არ დევს. ასაგებია. ამის განცხადება თქვენ ამდენ ეთერშიც თქვით, მე ღიადაც თქვით ეს, ისევ დაწყება მაპსზე საუბრი, სხვა არ ფიქრობთ რომ ისევ ტყუილ მოლოდინებს გააჩენს თქვენი მხრიდან, იმიტომ თითქოს მაპი რაღაც მევიწყებული იყო უკვე. საზოგადოებაში ისე აქტიურად აღარ საუბრობდნენ ამ მოლოდინების თვალსაზრისით. არა, ტყუილ მოლოდინებს. ხო, უკვე ვარშავას ველოდებით. არა, მე არ ვითქვამს არც ერთხელ და ვერ გაიგებთ ჩემგან ვერც ერთხელ ვარშავის სამიტის დასრულებამდე. იმის მიხედვით რა შედეგი დადგება მე რან გაიგებთ ან ასევე მაინც ვერ გაიგებთ იმას რომ ჩვენ მაპს ვიღებთ მაგრამ ქართული საზოგადოება იმსახურებს იმას რომ პირდაპირ მან იცოდეს რას აკეთებს რას აპირებს რა კომუნიკაცია აქვს მის მინისტრს იმ უწყებასთან იმ ადამიანებთან კოლეგა მინისტრებთან ვინც იმაგიდის გარშემო 28 ადამიანი უნდა დასხდნენ ვარშავის სამიზე და მიიღონ გადაწყვეტილება ეს ორი ამბავი უნდა გავმიჯნოთ პრინციპულად ერთმანეთისგან თუ ამას ვერ ვისწავლით ამ გამიჯნას მაშინ სუ კონფუზში ვიქნებით და სუ პრობლემა გვექნება მე არ მithkoms ვერ გამახსენებთ არც ერთხელ რომ ჩვენ ვიღებთ მაპს არა თქვენ პირველი ბრძოლა დღეს დავიწყე და ბოლო დღემდე ვარშავის სამიტამდე ვილაპარაკებ ამაზე რომ მე ვიბრძვი მაპისთვის მე ვიბრძვი იმისთვის რომ ის ბოლო ბარიერი რომელიც ჩვენ ნატოს წევრობასთან გვაშორებს გადავლახოთ თუ მოვიპოვოთ თუ რა ვიცი რა სიტყვას გინათ ის გამოვიყენოთ ეს არის ორი სხვადასხვა ამბავი შესაძლოა მე ამას ვერ ვხედავ გულწრფელად ვამბობ ამას და სულიად პირდაპირ მაგრამ თეორიულად შეგვიძლია დავუშვათ რომ ეხლა რომ გვაკრიტიკებენ რეგის სამიტთან დაკავშირებით აბა გავიხსენოთ კრიტიკის ერთ-ერთი კასკადი იმაზე აწყობილი რომ აი შესაბამისად გასაგები არისო საქართველოს ხელისუფლების პოზიცია და შეიძლება ამასაც გამოიწვიო ეს შედეგი მე ვემიჩნევი ამას აბსოლუტური ტყუილი იმიტომ რომ კარგად ვიცი ბოლომდე ჩართული ვიყავი რიგის სამიტის მოსამზადებელ სამუშაოებში და ზუსტად ვიცი რა დონის და რა მასშტაბის სამუშაო კაცია თამრიკო ბერჩაშვილი მის მოუწყებამ და დათო ბაქრაძე მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ თეორიულადაც კი არ დაუტოვებ არავის ქვეყანაში არც წერს არც მოყარეს არც მეგობარს არც მოწინააღმდეგეს პოლიტიკურ ოპონენტს თუ პოლიტიკურ თანამებრძოლს იმის განცდას კიდევ ერთხელ ვამბობ ჰიპოთეტურ და თეორიულ განცდასაც კი რომ ჩვენ რამე დავაკელით ამ პროცესს მე ვამბობ ერთხელ რომ მე ამ პროცესში ვარ ჯარისკაცი რომელიც აი იარაღი მიჭირავს და წავედი ამ ბრძოლაში მოსაგებად და ხო, გასაგებია, თუმცა თქვენ ჩემს უკეთიცით რომ ეს საკითხი ბრიუსელში არ წყდება, წყდება სხვადასხვა დედაქალაქში, თქვა ბერლინში იქნება თუ სხვაგან სადმე და ეს კემპინგი გადაწყდება მაგრამ ხო, არა, ამ შემთხვევაში გადაწყვეტებას იღებენ ნატოს წევრ ქვეყნების დედაქალაქებში და აი მათთან მუშაობა არის ხო, უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში და ამ კუთხით ჩვენ ამდენი წელია და გვაქვს იმედი, მაგრამ არაფერი იცოდი. გასაგებია, მე ერთი თვე მინისტრი ვარ, ამ ერთი თვიდან ხუთი დღე ავღანეთში გავატარე. ერთი ამ რამდენიმე დღე რესურსში და დანარჩენი სამინისტროში და ახაც ახალციხიდან მოვდივარ ჩვენ ჯარისკაცებთან ურთიერთობაში. ამიტომ ახლა ჩემგან მოითხოვთ იმას რომ რატო უკვე არ შემოვიარე ყველა დედაქალაქი. 11-ში მივფრინავ და ნუ აღარ ვიცი მე როდის ჩამოფრინდები, შეიძლება თვითონ ერთი ღამე მომიწიოს რაღაცა მრავალთვის განმავლობაში რომ გავატანო სახლში, გავატარო სახლში. დაგეგმილი მაქვს თქვენ ეს პროცესი მათ შორის ქვენ რასაც გულისხმობთ ერთ-ერთი ასეთი ქვეყნის მინისტრთანაც საფრანგეთის თავდაცვის მინისტრთან ერთ-ერთი პირველი შეხვედრა სწორედ მასთან მექნება. ას გუშინ მომევიდა ასე მოწვევა გერმანიის თავდაცვის მინისტრისგან და შესაბამისად მასთან შეხვედრაც იქნება. თავდაცვის მინისტერიალი რომელიც ივნისის ბოლოს იმართება არის საუკეთესო შესაძლებლობა ასევე ორგანიზ შეხვედრებისთვის და ჩვენი ბრიუსელის ოფისი ამაზე მუშაობს. კი, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება მიიღება კონსენსუსით 28 სახელმწიფოს მიერ. ეს არის სალსახა, თუმცა ნუ გავაკეთებთ ბრიუსელის შესაძლებლობების მინიმალიზაციას და კიდევ ერთხელ გენერალური მდივანი არის ისეთივე მნიშვნელობის ფიგურა, თუ ის არის შენი მხარდამჭერი თუ არა, ესე ძალიან მნიშვნელოვანი ხდება. ამიტომ ყველაფერი თანაბარია. ესე არ არის რომ იმას მნიშვნელობა არ აქვს და რაღაცას მნიშვნელობა აქვს. ჩვენი მხარდამჭერი იყო. ყველა არ ვიცი. მერაც მახსოვს. გადავდოთ თინა ნატოს თემა რომ ამოვწურო. გასაგებია, მაგრამ მე ეგრას ნიშნავს რომ არ დაველაპარაკო შტოთან და ის რადგან ვიცი ჩვენ არ დაველაპარაკოთ. უბრალოდ მე მეშინია რომ კიდე ვარშავასთან დაკავშირებით არ გაჩნდეს. ყალბი მოლოდინები ამის მიხედვით. ეს ყალბი მოლოდინები მხოლოდ იმ შემთხვევაში გაჩნდება თუ მედია ვერ გაიგებს განსხვავებას იმ ორ ძალიან მნიშვნელოვან და ფუნდამენტურ საკითხ შორის, რასაც მე ვილაპარაკე. გასაგებია, საწვრთნელი ცენტრი თქვენს დიდი როლი მიგიძღვით არა მარტო ხელისუფლებებს ამ მოლოდინების არასწორ წარმოებაში. საწვრთნელი ცენტრი როდის იქნება საბოლოო. და კიდე მისამართ გითხრათ და ის რა ქია და რა შეწაჭავს. კი ბატონო, ესეც საინტერესოა, მაგრამ ნა საიდუმლო იყოს. რა თქმა უნდა, საიდუმლოა, მანამ სანამ არ შენდება. სანამ არ გაკეთდება.
არა, სანამ აშენდება, არა. სანამ არ დაიწყება ეს სამუშაობები, ხან ცოტას მე ამის თქმა არ შემიძლია, ჯერც ერთი იმიტომ არ შემიძლია, რომ ბრიუსელის თანხმობა არ აქვს. კი, მაგრამ ჯერ ბრიუსელის თანხმობა არ აქვს ლოკაციაზე, ჩვენ გაგზავნეთ გვაქვს უკვე რამდენიმე თვე ეს ლოკაცია. იქიდან პასუხი არ არის გენდივანმა ამ შეხვედრაზე, გენდივანისგან ჩვენ პირობა მივიღეთ, რომ რამოდენიმე დღეში რამოდენიმე კვირაში უკვე ცოტა ამ პასუხს მივიღებდით. აქ მნიშვნელოვანია სამი ამბავი, რისი კომბინირებით თუ რომლის შემდეგაც უკვე ეს რეალობად იქცეოდა თქვენს გაიგებს და უკვე ყველას ეცოდინება. პირველი ეს არის ჩვენ ამივიღოთ თანხმობა მდებარეობაზე იქიდან, ბრიუსელიდან. მეორე, ივნისის შუარიცხვებში ჩამოდის ნატოს ეგრეთ წოდებული ქორთიმი, ანუ ძირითადად ჯგუფი, რომელიც უკვე წინა კვირას იყვნენ თბილისში ბოლო ვიზიტით და 18 ივნისიდან თუ არ მეშლიგარ ხარიცხვი ზუსტად ჩამოდიან უკვე და დაფუძნდებიან საქართველოში. ანუ ეს ის პაკეტი პრაქტიკულად მუშაობას, აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ დათულა იმ დღიდან შეგვიძლია დავიწყოთ, იმიტომ რომ ისინი უკვე ჩამოვლენ, დაფუძნდებიან. ეს არის ნატოს გემდივნის ვიზიტი საქართველოში, რომლის თარიღებიც უკვე ვიცით ჩვენ, მაგრამ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რასაც ამბობთ, ჯერ ვერ ვამბობთ, რომელსაც სიმბოლურად მე პირადად მაქვს დიდი სურვილი დავამთხიოთ ჯეიტეკის გახსნა. გასაგებია. ამიტომ და ეს ბოლოს ყველაზე სკანდალური თემა, რომელიც ამ თავდაცვის არა, ქურთუგიანა, მაგისის დრო არ დამრჩება. უბრალოდ საჰაერო თავდაცვასთან დაკავშირებით, ამ იარაღის შესხებაზე, რაზეც ალასანია გადადგა და მთელი ამბები იყო. თქვენ თვითონ ალასანია არ გადადგა, ალასანია გადააყენეს. კი, ბატონო. ეს ერთი მითია კიდე, რომელიც შეიძლება მოკაცრავად შემეშალა. და ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენ თვითონ დაზუსტება. ერთ იმას ნიშნავს, რომ თავდაცვის სისტემების გამო ის არ გადამდგარა. ხო, კი, ბატონო. ეს არის ყალბი მითი, რომელიც იქმნება. ის გადააყენეს სხვა რამის გამო. თუმცა იმის გამო რომ პრეს კონფერენცია ჩაატარა, არ არის ერთი წუთით რა. თქვენ ხო ჟურნალისტი ხართ. კი, კი და დაგეთანხმეთ. მასღაპრე ხო არა. დაგეთანხმეთ, დაგეთანხმეთ. 6 საათზე ადამიანმა ჩაატარა თავდაცვის რომ ჩაატარა. დაგეთანხმეთ, აღიარე რომ შემეშალა. მე დედა გავაკეთე. ამ ხელისუფლებამ გადაუხია დასავლურ კურსს. კი ბატონო. და მე რომ მოლოდინი იმის რომ მას სამინისტროდან არ გაუშვებდნენ, ცოტა ისეთი იყო ხო. კი ბატონო. გადააყენეს. მე მაინტერესებს ეს თემა. თქვენ თქვით რომ მალე მოეწერება ხელი. კი, ხო, დასწორებთ კიდევ ერთხელ. ამ შემთხვევაში რამე პრობლემა იყო ჯანელიძეში? იმიტომ რომ ალასანი ამბობდა, მე მოვაწერო, თქვენ ამბობთ, მე მოვაწერო. არა, მე ვამბობ სრული პასუხისგებლობით, რომ იმ ქაღალდებზე დოკუმენტაციაზე და ჩემი და ბატონი მინდიას საუბრებიდან გამომდინარე, ხა მე იმის იქით არ ვიცი რა ხდებოდა და ჭორაობას არ ვაპირებ. მე, როდესაც მივედი თავდაცვის სამინისტროში, არ ვინახავს არც ერთი წინაღობა, რომელიც რაიმე პრობლემაზე მიმანიშნებდა ან მაფიქრებინებდა. პირველი კითხვა, როდესაც დავსვი, რა ხდება საფრანგეთის კონტრაქტზე მეთქი, ნუ ხო ყველა მითხოდა ჩემი პოზიცია ბუნებრივია, მარპირ რა ხდება საფრანგეთის კონტრაქტზე რომ მითხეს. და შესაბამისად მე გავაგრძელე ეს საუბრები და მივედით თითქმის ბოლოში ვართ, ეხა მე როგორც გითხარით პარიზში მივდივარ და ამ ორივე კომპანიასთან მექნება შეხვედრა, ეს იქნება ბოლო სრულიად ბოლო რაუნდი საუბრის. ფინანსური თემების დასაზუსტებლად და სხვა არაფერი, მხოლოდ ფინანსური საკითხების დასაზუსტებლად და შემდეგ მოვაწერთ ხელს. აუდიტორიას მინდა დასასრულისკენ მივცე საშუალება, მოკლედ თუ შეიძლება, თუ გაქვთ კითხვები, რომ დასვათ ან აზრი გამოთქვათ და დავასრულოთ, სულ დაგვრჩა 3-4 წუთი. გილოც ავტოპირველის ყოვლისა მინისტრის პორტფელს და ერთი ძალიან ჩემს აზრით ესეთი სერიოზული კითხვა მოგესენება ძალიან გართულებული ახლო აღმოსავლეთში ვითარება. ჩვენთვის გარდა ტრადიციული საფრთხეებისა რომელიც ჩრდილოეთიდან მოდის, ჰიპოთეტურად ესეც წარმოადგენს საფრთხეს. მე მაინტერესებს, ჩვენ არა ვართ სამწუხაროდ ნატოს ალიანსის წევრები. სავარაუდო, ვთქვათ, საფრთხის შემთხვევაში იქნება თუ არა გარკვეულწილად რაღაცა კოორდინირებული ურთიერთობა ნატოს წევრ ქვეყნებთან და დიალოგი თუ მიდის ამის თაობას და ერთი კითხვა ძალიან დიდი ბოდიში. დიდი ბოდიში, ან დრო არა გვაქვს, ძალიან გთხოვთ. აი, აქამდე დასვადო უკვე კითხოს მერე. კი ბატონო, მეორესაც თუ შეიძლება. ერთი ბოლო კითხვა ყველას გვახსოვს, როგორ მოგვიწოდებდა პრემიერ-მინისტრი 2008 წელს დანაჩანგლი თავდაცვას მოსახლეობას. თუ მუშაობს, თუ მუშაობს თავდაცვის სამინისტრო და თუ აქტუალურია სამოქალაქო თავდაცვის ცვის გაძლიერებაზე და ვთქვათ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და ინფორმაციის თვალსაზრისით. თუ შეიძლება თუ კიდევ გარეშე გითხო, მოკლედ ძალიან გთხოვთ. დიდი მადლობა, მეც ასევე წარმატებებს გისურვებთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თავს გაართმევთ, ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი და ზოგადად ეს კონფიგურაცია რაც არის დღეს სახელმწიფო შტოში, მე ძალიან მოხარული ვარ და მინდა რომ ეს თვალს გაგრძელდეს. აღარ მინდა არც რკინის კაცები, არც სტალინის ხელი, მე მინდა
დემოკრატიული პრინციპებით ქვეყნის მართვა, ქვეყნის განვითარება. მეც ეს მაინტერესებს, მე 60-70%-ში ვარ, რომელიც ითხოვს უსაფრთხოების ქოლგას. Და ძალიან დიდი იმედი მაქვს და ხელისუფლებას მინდა ვთხოვო, რომ ეს ქოლგა ხელში დაგვაჯერინოს. ისე არა, რომ ხელი აღარ გქონდეს, ფეხი აღარ გქონდეს, თავი არ გქონდეს. ზომიერად, როგორც საჭირო იქნება, როცა არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, შეიძლება ზოგადად ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზომიერად. მადლობთ. თუ არის კიდევ ერთი და დავასრულოთ ამით. დიახ. მეც ერთი შეკითხვა მაქვს კაბელების საქმეზე. ეგრეთ წოდებულ მაინტერესებს, აი თქვათ ევროპაში მივდივართ მითომ და რუსეთის მაგალითზე მინდა ვთქვა, აი იმაში რუსეთში მაგნიცკის საქმეს შემდეგ ეკონომიკურ დანაშაულზე წინასწარ ციხეში არ სვამენ, იგივე ნავალნი ციხეში არ ჩავსვეს, იმიტომ რომ ეგრეთი კანონია. ეგრე მითომ ევროპაში მივდივართ, ესე კი მე მგონი აზიისკენ მივდივართ უფრო დიდმალობა. თქვენი აზრები ოდენ დავიწყებ, რომ ყველაზე მარტივი კითხვა ეს არის, მე არ ფიქრობ რომ აზიისკენ მივდივარ, აზიაში ეს ჯესერტი არ აზიის ბევრ სახელმწიფოს არაფერს არ ვერჩიდა, არანაირი პრეტენზია მასთან მიმართებაში არ მაქვს და იქაც ისეთივე განვითარებული საქვეყნები არსებობს როგორც დასავლეთ ევროპაში, მაგრამ ვიყავ როგორც ვიყავით, როგორც მახსოვს მათი წინასწარი პატიმრობის ასეთი მე ხელი მაქვს ოთელი ორჯელ თავდაცვაზე მათი წინასწარი პატიმრობიდან გამოშვების, არა მხოლოდ ეს, მე საერთოდ არ ვიცვლი პოზიციებს იმის მიხედვით, განსხვავებით ზოგიერთი ჩემი ყოფილი თანაგუნდელის და დღეს ოპოზიციაში მყოფისგან, იმის მიხედვით ხელისუფლებაში ვარ თუ ოპოზიციაში. არ მახასიათებს არასოდეს, მე მუდმივად ჯერ კიდევ იურისტი რო ხდებოდი, უბრალოდ იურისტი რო გახდი იქიდან მოყოლებული, ვამბობ რომ ეგრეთ წოდებულ white collar crime-ზე, ანუ თეთრი საყალოს დანაშაულებზე ციხეში საერთო არ ნასვამდნენ, არა მხოლოდ წინასწარ პატიმრობაში, არანაირ პატიმრობაში არ ნაუშვებდნენ ადამიანებს და დღესაც ამ პროპოზიციაზე ვარ მე, დღესაც ვფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაგვიანებული რეფორმაა, რომელიც ჩვენს ხელისუფლებას უნდა განეხორციელებინა და დიდი იმედი მაქვს რომ ამას გავაკეთებთ. ამიტომ ეს ეხება კაბელებსაც და ნებისმიერ სხვა საქმესაც, სადაც შესაძლოა ვლაპარაკობდეთ ასეთ ტიპის დანაშაულებზე. რაც შეეხება ამ საფხეს, რომელიც ახლო აღმოსავლიდან მომდინარეობს, კი, რა თქმა უნდა, ხა ბუნებრივია ჩემი პასუხი ამ შემთხვევაში მარტივი ზოგადი და ისეთი იქნება რაღაც სიტყვა ზოგადად დამინჯეროთ, რომ ბუნებრივია სახელმწიფო ამაზე მუშაობს, ჩვენ უფრო მეტიც გეტყვით, რაც შემიძლია ვთქვა, რომ უშრობის საბჭოს ხდომას გეგმავთ, რომელიც საფრთხეებთან დაკავშირებით ერთ-ერთი თემა იქნება სწორედ სამხედრო საფრთხეები, რომელიც შესაძლებელია ქვეყანას ემუქრებოდეს. ამიტომ ვთქვა ამას რამდენიმე დღეში სადაც გაიგებს საზოგადოება პრესი და მედიით, ამიტომ ამაში არ მგონია რამე საიდუმლო იყოს, ხა ბუნებრივი მიშინარსი არ ველაპარაკებ თქვა საიდუმლო მეტად და საიდან როდის და რისთვის როგორ ვართ მზად, რა შეეხება სამოქალაქო თავდაცვას, ესეც ნაწილია იმ თავდაცვის პოლიტიკის, რომელიც ასევე უშრობის საბჭოს რეჟიმში უნდა დაამტკიცოს ქვეყანამ. უნდა გქონდეს თუ არა ნატოსთან კოორდინაცია, ჩვენ ნატოსთან კოორდინაცია მაშინაც უნდა გქონდეს, ჩრდილოეთიდან თუ დაგვემუქრება საფრთხე, არა მხოლოდ მაშინ, როდესაც საიდან, სადაც ერთად ვიბრძვით ნატოს ჯარებში. ამიტომ კი ყოველთვის ჩვენ ნატოსთან კოორდინებულ რეჟიმში უნდა მოქმედებთ. დიდი მადლობა.